Eterșia curieri, tormețadze, ahavambeps, tamar, urușadze, gagatsoft. Omis meca mete treia hoa musalucim, teligamiz gandaluba și intensiuri erișebim din dinere obda gazis teritoriaze, dar tmeps odzet samedze mete adamieni epshorba. Cahaliz gand schadebit, bodo odzet husaci, gazași asobit obiect zartes, samiz nebi, hamasis infrastructura iho. Palestinele bisparis mshorpli, samietas hutasam de gaizer de holo, Israel atasotasam de deagopulikas. Americis prezente șemdegi selci dres, ucua gartiane bulisan fost premier ministru ceauda. Rishi Sunak, Israel. Premier-ministru prezident ce ხდება. Biden-ის Israelში ვიზიტის შედეგად კი გადაწყდა რომ ეგვიპტე თანახმა რაფაჰის გადასასვლელი ჰუმანიტარული დახმარების შესატანად გახსნას. Ისრაელი მზად არის ამ პროცესს ხელი არ შეუშალოს იმ პირობით რომ ტვირთი ჰამასის ხელში არ აღმოჩნდება. Tel-Avivში specialurat kurieristvis mushaobas ganagzobs Mikhail Khetsoidze romelis pirdapir ethers uardeba Mikhail rogor chaiara ghamem akhlo aghmsalotshi. Omis metamete, vizdila, ahluagmosaluri, da, Israel, si dare, vizdila, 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 am drum de dezabulie al vitarei, în șordiloici, tunta o da conflict, om trebuie să-ți scrii rolul de etap de arga da suva, este o guși în America și este bun state, este prezident, este șehuedri, sunt havari, mi s-a sau brotema, israelisă. Usapsoibisa da tavdatsvis tavdatsvis utkhadis magalchinotsemtan Amerika sats am konfliktan dakavshirebit Israelis chrdiloetit Libanis konfliktan dakavshirebit mishnovani pozitsia rom Israeli ar chaertos massiv saraketo tavdatsmebshi rom ar ganxortsieldes ar ganmeordes 2006 tsilis situatsia Israeli sheyeghebuli zalebi qola zalasmaroben rom moxtes chrdilovani datknobi terroristul dazgupeba Hezbollah strategiul obiektebze situatsia diax qovel saatobrivat izaveba tumtsa ormkhrevi tsetslis rolis rejimze konflikti ar da sula, cu ernest chordilo etis libanis sadvartan, maștabul usaptoebis zomebi miires Israel sheiragebul mazdaleba da cu ernest chordilo etis libanis teritoriidan Israelis sazguris 5 kilometrian radiusze mosakhleobis srulat evakuatsia moxta dazabuloba aseve gerdeldeba rogorc chordiloetshi aseve samkhretshi dges dilit oficialurat დაგეგმილა პრესკონფერენციაზე ისრაელის შეიარაღებული ძალების პრეზიდენტმა დანიელ ჰაგარმა განაცხადა, რომ მათ აიყვანეს ტერორისტული დაჯგუფების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მაღალჩინოსანი ტყვედ, ეს უშუალოდ ხელმძღვანელობდა 7 ოქტომბრის სისხლიან თავდასხმას ისრაელზე, თუ როგორ მოხდა ამ ტერორისტის აყვანა ღაზას სექტორიდან, პრეზიდენტმა ასევე განმარტა, რომ ისრაელი ოფიციალურად ყოველ დღე, დღეში რამდენჯერმე ახორციელებს საჰაერო შესვლას ღაზას სექტორის ტერიტორიაზე, რომელიც მიზნად ისახავს გაზვირვით სამუშაოებს ასევე ყოველთა განთავისუფლების, ყოველთა ადგილმდებარეობის დადგენას და ტერორისტების ლიკვიდაციას. Mikhail, როდის გაიხსნება რაფაჰის გამშვები პუნქტი და ისარგებლებს თუ არა ამდერეფნით მოსახლეობაც? Dreptilit oficialul Israelis pasuhe, Rafahis Gamshot punctse, da, pomșidobieni palestinele bis, usapsho de repni șekna, de oficialul Israelis pasuhe, iar Isisrom, da, iar Israeli arșe ușli, ca și dobieni musahele obis, gadine, baz gaza sectoridan, Israel ma se da, da, stura, da, mislim, zada, Israeli, da, helșe ușhops, egiptism hridan, humanitarul, tu ești șesuas, gaza sectorii, tunca Israeli, astfel, sau sa ca da, da, sa ca. Asta ca de sunt Israelis Mkhridan, arabitari humanitarul, dahmare, barmoxe, bahaza sectorii, teritoria de, da Israelis, ce era rebelizale, bi samhedro, amuțana, haseve, armuat, gecidobie, musahle, bi skakwana teritoriei, da, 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 mogexene, bat, bo, Biden, și vizite, șemde, cu Israel și dam soplioși, elode, bi andom, huahlo, smoma, uaci, sawara, odoșe, sa zlorom, Israel, ma, da, it, cu samhedro, specialul, sahmele, to operația, store, da, masukal, ci, da, bam, telit, ghamiz, ganmaloba, și gazlier, bi, samhedro, taudas, me, bi, Israelis, დილოეთში ბოლო ინფორმაციით რაფაჰის გამშვების პუნქტი ამ დრომდე არ მუშაობს, თუმცა ისრაელი ბაშკობიანი პალესტინელების გასვლას ღაზას სექტორიდან ხელს არ შეუშლის. Დიდი მადლობა, მადლობა ბოლოცნობებისთვის. Მიხელ ხეცოიძე საუბრობდა თელ-ავივიდან კურიერის პირდაპირ ეთერში.
Omisine aghdeg mashtaburi aksia gaimarta Washingtonshi, Capitoli omis shenobastan. Shekrebilebi Bidenis administratsias da Kongress moutsodebden tsetsqlis shetsqotisvis Israel Hamasis omze zetsoba moaghtinet. Demonstrantebis natseli Capitoli omshi sheichada politsiis motkhonas dashris shesakheb ar daemorchila. Dakavulia 300 meti adamiani. Acțiunile turcești de Europa scuot nepșit. Palestinii spăgădăm cerul demonstrației. Telegram zgând nălubeșii mendinere de Istanbul sau de Ankara și Israel s-a deschis a publicat a bisea consulostan. Poliția am acțiunile de sășchelat. Cizac spreidat scălicea oligamoi gena. Cum s-a denigazit gășoaba de cerul de poliția atenșit. Demonstrația ze atieta sam de adamiari monatile obda. Acția ce ar da Berlin șit miuha de adim serom. Germaniste de calac și Palestinii spăgădăm cerul demonstrației. Canonit acrzaulia. Adgobrui medicinopit acția poliția stan șeta că Vida sula, momentul când Big Fabs te botulepsi sotnei gamu care ne boli copilul tehnicat. Dar ce au dat randeni mea de miani? Randeni mea de vas gacinda hanzarit. Chris Parlamentul სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელს მოუსმენენ. Grigol Liluashvili გასული წლის საქმიანობას წარადგენს. Ანგარიში სანახვად ქვეყანაში უსაფრთხოების მთავარი გამოწვევა კვლავ ქვეყნის ოკუპირებული ტერიტორიებია. Დოკუმენტში აღნიშნულია, რომ 2022 წლისთვის ცხინვალის რეგიონში 44, ხოლო ოკუპირებულ აფხაზეთში 13 პირის უკანონო დაკავება მოხდა. Ასევე 2022 წლის განმავლობაში ოკუპირებულ ტერიტორიებზე განთავსებულ რუსულ საოკუპაციო ბაზებზე უწყვეტად მიმდინარეობდა უკანონო სამხედრო წვრთნები. Სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი დღეს დეპუტატების შეკითხვებსაც უპასუხებს. Ანუკა ბუავა კურიერის ეთერში. Ანუკა, რა კითხვები ექნებათ გრიგოლ ილუაშვილთან უმრავლესობისა და ოპოზიციის წევრებს? Ocupirea teritoriilor de acasă a fost organizată de procesul de Ucraina, de acasă a fost de Taismeba, de opoziție, de Hridan, de Kitrobi, de Liluashul, de opoziție, de Armat Genlebs, de Kitrobi, de Knebetotar, de Hrhalo, de sancție, de Sebastian, de acasă a fost de acasă a fost de Matchoris, de Suplebs, de oponente, de Intercept, de Etapzia, de Gamodzeba, de Mashem, de Krat, Americii Sahamtipo, de Departamentul Smirgav, de Celebul Informației, de Nahmat, de Hrhalo, de Asur Mustadze met fizicul de juridiu, pirtanerta, sancțiile bulta, sia și șevida. Opoziția ASV interesează, sahamt se postal dobri vizicet, lui sahamt se standa ca și rebitmim dinare, gamodzie bita mata interesept, ami martule bitat, ramp kice bula bebia, sahamt se postal sam sahur, rak usat kmeli, usat kmeli sam sahur, helmut zvonel stam machoris, ras e hordnoba dat rebuli gamodzie ba vinaida, rogurs opoziția și miutiteben, am gamodzie საბჭოელი არ აქვს და შესაბამისად ისინი ვარაუდობენ რომ შედეგი ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვერ დადგება. ოპოზიციის წარმომადგენლები დღეს ასევე ამბობდნენ იმასაც რომ სხდომა და ითხოვდნენ იმასაც რომ სხდომა უნდა იყოს ღია ვინაიდან საზოგადოებას აქვს ბევრი კითხვა გრიგოლ ლილუაშვილთან. Საქართველოს მოქალაქეები იმსახურებენ იმას, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურისგან მოისმინონ კითხვებზე პასუხები, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი არსებობს და განსაკუთრებით მაშინ, როდესაც აღმოჩნდა, რომ საქართველოს ყოფილი გენერალური პროკურორი ფარცხალაძე არის რუსეთის აგენტი და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ის დაასამცირა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან გვექნება კითხვა იმასთან დაკავშირებით, რომ თუ დაითვალა საერთოდ ამ 11 წლის განმავლობაში რამდენი საქმე აღძრა სახელმწიფო გადატრიალების მოხრით, რამდენ საქმეზე დაგკითხა კითხვები, რა თქმა უნდა, უამრავია, დაწყებული ფარცხალაძიდან და მისი ფსბ-სთან თანამშრომლობიდან, გაგრძელებული ოჩამჩირეში მუდმივი სამხედრო ფლოტის, რუსეთის სამხედრო ფლოტის დაქედან წამომავალი მომდინარე რისკების ნაწილში, გაგრძელებული რეგიონში მიმდინარე მდგომარეობით, გაგრძელებული რუსების უკონტროლო შემოსვლით და აქ მასთან დაკავშირებული როგორც ეკონომიკური რისკების, ასევე საარჩევნო, ისე ვთქვათ, გავლენების გაზრდის თვალსაზრისით, კითხვები ძალიან ბევრია. Magram, სხდომა დახურული იქნება, თუ ღია იქნება, პასუხები არ მგონია რაიმე შინაარსობრივი იყოს. Ერთლიანი ანგარიშის წარდგენის შემდეგ, როგორც ცნობილია, სხდომა დაიხურება, კითხვა პასუხის რეჟიმი პირდაპირ ეთერით აღარ გადაიცემა ამ შემთხვევაში, თუმცა ხელისუფლების წარმომადგენლებსაც აქვთ უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელთან კონკრეტული შეკითხვები, მათ შორის სახელმწიფო გადატრიალების საქმესთან დაკავშირებით, ვინაიდან ისინი ამბობენ, რომ სუსის მიერ გავრცელებული ვიდეო მასალა, სადაც ჩანს, რომ სერბი ტრენერები კონკრეტულ ჯგუფებს, არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებს, მათ შორის
ატარებდნენ ლექციას ხელისუფლების ძალადობრივი გზით ჩაცვლის საქმესთან დაკავშირებით, როგორც ამაზე უსაფრთხოების სამსახური საუბრობდა. Სწორედ ამ მიმართულებით აინტერესებთ მტკიცებულებების ნაწილში, რა მტკიცებულებები აქვს უსაფრთხოების სამსახურს და ასევე ქართული ოცნების წარმომადგენლები და უმრავლესობის წარმომადგენლები მიუთითებენ იმაზე, რომ უსაფრთხოების სამსახური საკმაოდ ეფექტურად მუშაობს და ქვეყანაში და ქვეყნის უსაფრთხოება არის უზრუნველყოფილი. Revoluțiul comitetat გადაქცეულ opozițiul subiectes minda utrăr, pe la fel, la sacratul și hteba. Când ați isro, mase, cavida, sopli, aspareze, cartuli cultura, cartuli sporti, sacratul și chat are bule sușole, beli sa arte și ori sub forume, economicuri zrda, am iscola prisașole, barom guac, am isudi desinațele, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი აი ვითარებისა ეკუთვნის სუსის სუს ისი პროფესიონალების ისი ხელმძღვანელების და რიგითი მუშაკების დამსახურებაა, რომ ჩვენ შეგვილია აი ესე ცეცხლით გარშემორტყმულ რეგიონში ვიცხოვროთ ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში აი ესეთ სტაბილურ და მშვიდ ვითარებაში. Morgueuli, tu inia cu opoziția, store, usaptuie, sam sahuri, iar iar scobili, scoașim tuhoași, am region și sadat, ori udide si omia, sakartuloșim și dobari, kneboda. Unebriu, ce am gwekneba, kithobi, kithobi gwekneba, im machoris, sađaro, video și gavcelebul, seminar tandak au șirebit, im gamut zieba, tandak au șirebit, romelic midis, romelic saptuierat kmonda, kwekanistuiz da, im umaval hedwebze, turogurapere, sam sahuri. Prevenția organizării გაკეთებას ისეც წარმატებულად როგორც აქამდე გააკეთა და თავიდან აგვარი და ძალიან ბევრი ტერორისტული აქტი თუ რადიკალური პროცესები. Უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელ საკანონმდებლო ორგანოში 4 საათისთვის ელოდებიან, სწორედ ამის შემდეგ უკვე გრიგოლ ლილუაშვილი წარადგენს ერთწლიანი მუშაობის ანგარიშს უსაფრთხოების სამსახურის არის შემდეგაც დაიწყება კითხვა-პასუხის რეჟიმი, ეს ნაწილი კი სხდომის იქნება დახურული. Მადლობა, პარლამენტიდან ანუკა ბუავა საუბრობდა. Prezidentis impeachmenti ver shedga, sakitxi ise politikuri braldebebis tema. Martvali gundi opozitsiis mkhridan Salome Zurabishvilis mimart chetsvil ritorikaze saubrobs da im sheuratsqopol ganzkhadebs ixsenebs romnobsats opozitsioneri deputatebi Salome Zurabishvilis misamartit aketebnen. Opozitsiis natsils uchirs akhsnas ram ganapiroba chetsvili ritorika. Shota Palavandishvilia pirdapir etershi shota rasatskhadeben opozitsiisa da umralesobis tsarebi. Alianții Naționalur Mozdraoba sa da Salome Zurabishvili shoris ukve oficialurat gaformda. Asetia martveli gundis tamshdomari shepaseba opozitsiis mier shetsvlil ritorikaze Irakli Kobakhidzem dges kurierdan tkva rom kushindelmas khdomam kidev ertkhel muaghtina lustratsia tu realurat ras emsakhureba kveqnis prezidenti da vistan aris is kavshirshi. Irakli Kobakhidzem dges is sheuratsmqopeli epitetebits gaixsena romelits opozitsiis mkhridan ismoda khshirat Salome Zurabishvilis misamartit da kanmarta rom ახლა შეცვლილმა მდგომარეობამ ზურაბიშვილის და ნაციონალური მოძრაობაც ოფიციალურად საერთო პლატფორმაზე აქცია. Გარკვეულ მომენტში სალომე ზურაბიშვილი შევიდა ალიანსში კოლექტიურ ნაცმოძრაობასთან, ამის უკან რა იდგა მასები ჯერ გვისაუბრია, მაგრამ ციხრმაში აქ არ გვინდა შევედეთ. პირდაპირ ალიანსია გამოკვეთილი და ეს ვიხილეთ ჩვენ გუშინ სხდომათა დარბაზშიც, როდესაც დადასტურდა ის, რომ სალომე ზურაბიშვილი სწორედ ნაცმოძრაობის იმედით აღვევდა კონსტიტუციას საბოლოო ჯამში. Prezidentis postze datova nacmozdraobam Salome Zurabishvili shemdegi 1 tslit es aris aliansis sruli ilustratsia. Ram gamoitsvia Salome Zurabishvilis mimart, ase vtkvat, epitetebis tsvlileba da ratom agar akritikebs dges mas opozitsia am kitkvastan dakavshirebit konkretuli pasukhebis gatsema. Opozitsiur spektrshi utsirt dges amboben rom Zurabishvili aris evropuli momavlis garanti ertad-erti mati tkmit, tumtsa ver uarqopen imasats rom tsarsulshi mas khshirad moixsenebnen rogorc mteri kveqnis rezidents da amovdroulad mis ase vtkvat evropul gasagebad moxsenebastan evropis Caris gasagebat moxsenebastan ertad ambobenkulav rom Zurabishvilis bodishi aqs mosaxteli sazogadoebistvis.
ხაისკალი აღმოჩნდა დღეს ერთადერთი სახელმწიფო ინსტიტუტებიდან ერთადერთი სახელმწიფო ინსტიტუცია, რომელიც დადის ევროპაში და ამბობს, რომ კანდიდატის სტატუსი ამ ქვეყანამ უნდა მიიღოს. ამ ყველაფერთან ერთად პერსონალურად მაინც ფიქრობთ, რომ ზურაბიშვილი არის რეზიდენტი? Ზურაბიშვილზე მე არ შემიცვლია აზრი, მაგ ზუსტად იგივე აზრი, რაც ჰქონდა მანამდე, თუ რომ პრეზიდენტის გაკეთებული ყველა განცხადება არ არის ის განცხადება, რომელიც საერთოდ შეეფერებოდა სალომე ზურაბიშვილს, მე ვფიქრობ, ძალიან მძიმე იყო მისი პოლიტიკური და არის პოლიტიკური ბიოგრაფიისთვის ის განცხადება, როდესაც მან თქვა, რომ ომი ამ ქვეყანამ დაიწყო და მე ვფიქრობ, რომ ამაზე მას საჯაროდ ბოდიში უნდა მოუხადოს კიდევ ერთხელ დაღუპულ სამხედროებს და საერთოდაც ამ ქვეყანას და არც ერთი მისი ქმედება, რომელსაც მანამდე ვაკრიტიკებდი, ჩვენთვის არაფერი არ შეცვლილო საერთოდ. მე არასდროს არ შევიცვლი სალომე ზურაბიშვილის მიმართ ჩემს პოზიციას. ის არაურჩევია ქართველი ხალხის უმრავლესობას. გუშინვე ჩვენ აღიარებით ჩვენებას ხედავდით კონკრეტული უმრავლესობის წარმომადგენლების მხრიდან, რომ ძალით გაიყვანეს სალომე ზურაბიშვილი, ამას პირდაპირ აღიარებდნენ, ფაქტიურად გაყალბებით გაიყვანეს, მაგრამ ფაქტი არის შემდგარი: ადამიანი საუბრობს ჩვენს უცხოელ პარტნიორებთან და ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს, ჩვენ ვართ პასუხისგებლობიანი ოპოზიცია, რომელიც ვიზიარებთ ქვეყნის ინტერესებისთვის მნიშვნელოვან პროცესს. მე არასდროს არ მიწოდებია უხამსი სიტყვა პრეზიდენტისთვის, არასდროს. მე არ ვეთანხმებოდი პრეზიდენტს, მათ შორის საქართველოში რუსული სამხედრო აგრესიის დაწყებასთან დაკავშირებით კატეგორიულად მიუღებელია არის დღემდე რჩება ფრაზა, რომ საქართველომ დაიწყო ომი და დაბომბა ცხინვალი და ასე შემდეგ, მაგრამ მაშინ, როდესაც პრეზიდენტი ამჟღავნებს პროევროპულ პოზიციას, პროუკრაინულ პოზიციას, რა თქმა უნდა, ეს ჩემთვის მისაღებია. მე ეს ხელს არ შემიჩნის, რომ ჩემი პოზიცია მქონდეს მასთან მიმართებაში. ოპოზიციის შეცვლილ მიმართებასთან დაკავშირებით საკმაოდ კრიტიკული იყო დღეს საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლები. მათი თქმით, სალომე ზურაბიშვილს დაავიწყდა, თუ რეალურად რა სახის ეპითეტებით მოიხსენიებდა მას ის ხალხი, ვინც მათი თქმით დღეს სალომე ზურაბიშვილის მთავარი პარტნიორი და პრეზიდენტობის შენარჩუნების გარანტი გახდა. ოპოზიციის წევრების მისამართით აგრეთვე ისმოდა კრიტიკული განცხადებები ქართული ოცნების წევრების მხრიდან იმ კუთხით, ხიტაც, რომ მათ, ასე ვთქვათ, ყოველ ჯერზე შეძლეს, რომ საკუთარი, ასე ვთქვათ, გაცხადებული პრინციპებისთვის ეღალატათ, რისი ნათელი მაგალითიც არის ქართული ოცნების წევრების აზრით გუშინ იმპიჩმენტის პროცედურაზე სალომე ზურაბიშვილის ფაქტობრივი გადარჩენა. ოპოზიციის ლოგიკას თუ მიუყვებით, სალომე ზურაბიშვილი მათ მიაჩნდათ რეზიდენტად, რუსეთის რეზიდენტად, და ეხლა გახდა ეტყობა სხვა ქვეყნის რეზიდენტი და მისაღებია რადიკალური ოპოზიციისთვის. ყველა შემთხვევაში მისი გამოსვლა საქართველოს პარლამენტში ზუსტად ამის დასტური იყო, რომ მათ ყავთ ერთიანი პატრონი სალომე ზურაბიშვილს და რადიკალურ ოპოზიციას. შესაბამისად, რადიკალური ოპოზიციის მხრიდან თავის დროზე სალომე ზურაბიშვილის რეზიდენტად აღიარება დღეს პრაქტიკულად კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ ის დარჩა რეზიდენტი, ოღონდ ამ შემთხვევაში სხვა ქვეყნის რეზიდენტი. ის აღარ არის აღარც თავის ამომრჩევლების პრეზიდენტი, აღარც უმრავლესობის პრეზიდენტი და დარჩა ნაცმოძრაობის პრეზიდენტი. მაგრამ მინდა უთხრა, რომ დიდი კონკურენციაა ნაცმოძრაობაში. ეხლა კი ვითომ ეფერებიან, მაგრამ იქ ჯერ ბელადი არის მავზოლეუმში, იქ კვიპროშია კეზერაშვილი, აქ მელია, ეხლა გვარამიანს აქვს ამბიციები და მაინც და მაინც, ნუ ეგონება, რომ ნაცმოძრაობა აღიარებს მას პრეზიდენტად და ისე არ დარჩეს მერე, რომ არც აქანა დამაყენონ, არც იქანე მიმიღონ, ამ მდგომარეობაში აღმოჩნდება. საქართველოს პრეზიდენტმა შეიწყალა ის ადამიანი გვარამიანს სახით, პატარა კაცი მართლა, ანტი ქართული თო გამოირჩევა, რომელიც მას ეძახდა ისეთ სიტყვას რეზიდენტთან ერთად, რომელსაც ეხლა მე ვერ გავიმეორებ. და აქედან გამომდინარეობს ზუსტად მისი ორმაგი სტანდარტი, როდესაც ეხლა მე გავხდი პატარა კაცი და ჩემი კოლეგები და გვარამია, რომელიც მას მოიხსენიებდა უზრდელური სიტყვით რეზიდენტთან ერთად, ის შეიწყალა. აი ეს არის რეალობა, როდესაც უკვე ერთ სუფრაზე დასხდნენ პრეზიდენტი, რეზიდენტი პრეზიდენტი და ნაცმოძრაობა. სალომე ზურაბიშვილმა რეალურად ვერ შეაფასა თუ რა ვითარება ქვეყანაში. სალომე ზურაბიშვილმა დაარღვია კონსტიტუცია და ის დღესდღეობით არის ვალდებული ნაციონალური მოძრაობის წინაშე და აქედან გამომდინარე ის გახდა მათი ბანაკის წევრი. ხედავთ, რომ პრაქტიკულად რეალურად ჩამოყალიბდა კოალიცია, რომელიც
არ ამბობს პირდაპირ, რომ ჩვენი ქვეყანა იმსახურებს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსს და მეორე მხრივ ეს რადიკალური ძალები, ამ რადიკალური ძალების რიგებშიც ჩაეწერა სალომე ზურაბიშვილი. Საქართველოს პრეზიდენტის იმპიჩმენტ საკანონმდებლო ორგანომ კენჭი გუშინუყარა სალომე ზურაბიშვილის იმპიჩმენტი ოპოზიციის მხრიდან ამ საკითხზე ხმის არ მიცემის გამო ვერ შედგა. Მადლობა კურიერის ეთერში შოთა ფალავანდიშვილი საუბრობდა. Prezidentis impeachment-ის პროცედურა იყო ღამის კურიერის მთავარი თემა. ალი კოლისაშვილი თვლის, რომ გუშინ პარლამენტში ოპოზიციამ ქართულ ოცნებაზე მური გამარჯვებას მიაღწია. Რაც შეეხება ნაციონალურ მოძრაობას, ისინი აცხადებენ, რომ პრეზიდენტის ყურადღება მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებაზე უნდა იყოს კონცენტრირებული. ქართველი გუნდი კი ამბობს, რომ გუშინდელმა დღემ კიდევ ერთხელ დაადასტურა, თუ რამდენად დიდი პრობლემაა ოპოზიციაში ნდობა. სალომე ზურაბიშვილმა კი მათი შეფასებით ვერ შეძლო მთავარ კითხვაზე პასუხის გაცემა. იმსახურებს თუ არა კანდიდატის სტატუსის საბოტაჟი. ვიცით, რომ ქართულოსებას ახასიათებს, რომ ყველა კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობად მონაცვლოს ყველა ის ადამიანი, ვინც მის პოლიტიკურ კურს არის ზიარებს. ჩემი პოზიცია ყოველთვის არის ესეთი და იქნება. თუმცა ეს იმპიჩმენტი საკითხთან დაკავშირებული არ იყო და ეს დღეს ნახლად გამოჩნდა, რომ თუ ვინმე თუ რამის უნდა აკეთებდეს საქართველოს პრეზიდენტი ახლა ნამდვილად არის ის, რომ იყენებდეს იმ შეწყალების ბერკეტს, რასაც ჰქვია მიხეილ სააკაშვილის თავისუფლება. ეს უსუსურობა, რაც გამოვლინდა დღეს საქართველოს ოპოზიციამ სამწუხაროდ, მათმა უდიდესმა ნაწილმა ასე უნდა ვთქვა და რას გულისხმობ, ბატონო მიხეილ, არ შემოსვლას დარბაში? დარბაში არ შემოსვლა. ეხა იძახონ, რამდენიც უნდა, რომ პრეზიდენტმა გაიმარჯვა, ოპოზიციამ გაიმარჯვა, ადამიანმა ვერ გაბედა სხვადასხვა რეგლამენტის და წესის საწინააღმდეგოდ, რომ კითხვებზე პასუხი გაეცა. ქვეყნის წარმომადგენლობაზე უფლებამოსილების პრეტენზიის მქონე ადამიანმა, რომელიც ვითომ ამ ქვეყანას გულწრფელად ეკაჩება ევროპისკენ, ის ადამიანი ვერ გამოდის, ვერ ბედავს და პასუხს ვერ იძლევა კითხვაზე, ქვეყანას ეკუთვნის თუ არა სტატუსი. უხედავად იმისა, მოწონს 6 ადამიანის მოსაზრება თუ არ მოწონს პრეზიდენტს, ეს არის, რა თქმა უნდა, ჩვენი მოქმედი კონსტიტუციური წესრიგი, რომელშიც წერია კონსტიტუციაში პირდაპირ, რომ ნებისმიერი სასამართლოს გადაწყვეტილება სავალდებულოა შესასრულებლად ყველასთვის. პარლამენტი პრეზიდენტის ვეტოს დაძლევის პროცესს მომავალი კვირიდან დაიწყებს. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ კანონის დაბლოკვით სალომე ზურაბიშვილმა დაადასტურა, რომ ის ოპოზიციის რადიკალურ გეგმებს ემხრობა და ნაციონალურ მოძრაობასთან შეთანხმებით მოქმედებს. პრეზიდენტის გადაწყვეტილებით კმაყოფილია ოპოზიცია. სალომე ზურაბიშვილმა შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ კანონში შესატან ცვლილებებს ვეტო 2 დღის წინ დაადო. ქეთი ზანთარაია კურიერის ეთერში, გისმენთ ქეთი. Prezidentis vetos gamartlebulat da stor navija da paseben. Khelisuflebis oponentebi opozitsiuri partiebis tsarmomadgenlebi atskhadeben rom Salome Zurabishvilma gamoiqena miskhelt arsebuli berketi imistvis rom kveqanashi gamokhatvis tavisufleba iqos datsuli rogorts opozitsiuri partiebis tsevrebi atskhadeben im shemtkhovashi tu parlamenti da saparlamento umravlesoba dazlev Salome Zurabishvilis mori vetos mashin araris gamoritskhuli rom opozitsiurma partiebma sarchelit mimarton sakonstitutsio სასამართლოს და შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ კანონში შეტანილი ცვლილებები გაასაჩივრონ საკონსტიტუციო სასამართლოში და მოსამართლეთა კოლეგიას თხოვონ იმის დადასტურება, რამდენად თავსებადი არის ეს ცვლილებები კონსტიტუციასთან. მაშინაც პოლიციელის გადაწყვეტილებაზეა დამოკიდებული პროტესტის დროს სკამს გაჭრის გასაშლელს კარავს თუ მათ შორის სცენას, ეს არის მთავარი გამოწვევა დემოკრატიის და ამ კანონის კონსტიტუციის მიმართებაში. და ამ მოცემულობაში ვეტო, რა თქმა უნდა, პრეზიდენტის პრინციპული პოზიცია, უმრავლესობა რა თქმა უნდა დაძრავს, მაგრამ შემდეგ ნაბიჯი არის საკონსტიტუციო სასამართლო. მიუხედავად იმისა, რომ ვადები დადგენილი არ არის, იქაც შეიძლება ამაზე ჩივილი, იმიტომ რომ არა პოლიციელი უნდა მიდგენდეს გამოხატვის ფორმას, არამედ კანონი.
Peto prezidentis mkhridan iqos tsori kartvelosemas ekha betos dazleba ar gauchirdeba nambilat sakmarisi khmebi akt es tsrulebebi da rogori tsrulebebis aronda shemoidanos kartvelma utsibam tu sakartvelos mokhalakhebi gadatsqveten rom es khelisupleba unda gaushvan kuchis protestis da sxvanairat es khelisupleba ar tsava sakartvelos mokhalakhebs ver sheashinebs veranairi sakanodobul tsrulebeba veranairi akrdzalva karvis dadgmaze mikrofonis dacherazze an ase shemdeg da es sakanodobul tsrulebeba mkholod gamozakhilia im shishis a რაც დაკავშირებული არის 7-8 მარტის მოვლენებთან. Prezidentis vetos dadzlevistvis saparlamento umravlesobam mzhelobas daiqebs savaraudod momavali sasessio qviridan rogorts martvali partiis tsarmomadgenlebi atsxadeben Salome Zurabishvilis gadatsqvetileba vetos dadebastan dakavshirebet kidev ertkhel mianishnebs mati tkmit imastan dakavshirebit rom Salome Zurabishvili aris kavshirshi soret opozitsiastan da is mad gegmebs iziarebs ak saubari aris kartuli otsnebs წარმომადგენლების მხრიდან იმასთან დაკავშირებით, რომ მათ სურთ ქვეყანაში პროცესების რევოლუციური სცენარით განვითარება. Ნახეთ რა იყო მთავარი მოტივაცია თავად კანონის მიღებისა, იცით სუსის გამოძიება და ის საფრთხეები, რომელიც არსებობს, რომელიც რეალური საფრთხეები არის არეულობის მოწყობისა და ხედავთ ეს გეგმები, მათ შორის ჩანაწერები ვნახეთ ტრენინგიდან, სადაც პირდაპირ ხელისუფლების ჩამოშლის ინსტრუმენტებზე იყო იქ საუბარი და სწორედ ასეთი ასე ვთქვათ, არეულობის მათ შორის ასეთი არეულობის თავიდან ასაცილებლად პრევენციისთვის იქნა ეს კანონი მიღებული და ვნახეთ, ვინ აპროტესტებდა ამ კანონის მიღებას, ხომ? ნახეთ, რომ ეს იყო რადიკალური ოპოზიცია, მათი ყალბი NGO-ები და ზუსტად მათ შორის ის ხალხი, რომელიც ჩართული იყო იმ ტრენინგებში, სადაც ზუსტად ეს გეგმები იხარშებოდა. შესაბამისად, პრეზიდენტის ვეტოც არის ნაწილი ამის, რომ ხელი შეუწყოს დესტრუქციული და არეულობის გეგმების განხორციელებას საქართველოში. ამიტომ კიდევ ერთხელ ნაწილი მოეფინა იმას, თუ რა ანტიქართული კოალიცია არსებობს სალომე ზურაბიშვილსა და ნაციონალურ მოძრაობასთან და ზოგადად რადიკალურ ოპოზიციას შორის. შეიძლებოდა ამ დამატებაზე არც გვემსჯელა, რომ არა ის დასაბუთებული მასალა, უკვე თვალხილული, თვალსაჩინო, შეკრული, როგორც ერთი მთლიანი სურათი, დაგვირგვინება გარკვეული სტრატეგიული ამოცანებისა, რომელსაც რადიკალური ოპოზიცია, რევკომად გადაქცეული რადიკალური ოპოზიცია ახორციელებდა. თემა, რომელიც ეხება საქართველოს გადარჩენას, დესტაბილიზაციისაკენ, ასახულია ამ დამატებებში, რომელიც შემოვიტანეთ შესაბამის კანონპროექტში. იგივე პოზიცია აქვს, რაც რევკომს. Când გამომდინარე მე გამოვრიცხავ რა პრეზიდენტმა არ იცოდეს იმ რეალობის შესახებ, რაც შეიქმნა. Გამოვრიცხავ რა პრეზიდენტს რაიმე სხვა ინფორმაცია ჰქონდეს იმასთან დაკავშირებით, რაც ჩვენ მოვისმინეთ და ვიხილეთ. შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ კანონში ცვლილებები პარლამენტმა 5 ოქტომბერს მიიღო. ამ ცვლილების მიხედვით იკრძალება დროებითი კონსტრუქციების დამონტაჟება და იმ შემთხვევაში, თუ პირი არ დაემორჩილება სამართალდამცავების მოთხოვნას, მაშინ მათ უფლება აქვთ, რომ ის დააჯარიმონ 500-დან 5000 ლარამდე და ასევე სამართალდამცავებს ექნებათ უფლება იმის, რომ პირი, რომელიც მათ მოთხოვნას არ დაემორჩილება, ადმინისტრაციის წესით 15 დღის ვადით დააპატიმროთ. მადლობა. კურიერის ეთერში ქეთი ზანთარაია საუბრობდა. 2023 წლის იანვარ-სექტემბერში საქართველოს აეროპორტების მგზავრთნაკადმა პანდემიამდე ნიშნულს 9%-ით გადააჭარბა, რაც პირველი შემთხვევაა საჰაერო მიმოსვლის აღდგენის შემდეგ. სამოქალაქო ავიაციის აგენტოს მონაცემებით, 2023 წლის პირველ 9 თვეში საქართველოს აეროპორტები 4.530.000 მგზავრს მომსახურა, რაც 37%-ით აღემატება 2022 წლის ანალოგიურ მაჩვენებელს. 2023 წლის პირველ 9 თვეში თბილისის საერთაშორისო აეროპორტი მომსახურა 2.765.000 მგზავრს, ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი კი 1.216.000 მგზავრს, რაც 100%-ით აღემატება 2022 წლის მონაცემებს. საქართველოს აეროპორტებში ჯამში 19.460 რეისი შესრულდა.
საქართველოს მთავრობის ძალიან მნიშვნელოვან პრიორიტეტს წარმოადგენს პირდაპირი რეისების სტიმულირება. საქართველომ 9%-ით გააუმჯობესა დავწნაკადის რაოდენობა, რომელიც ჩვენ ყავდა COVID პანდემიამდე. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენი ქვეყნის სამივე საერთაშორისო აეროპორტში იზრდება პირდაპირი რეისები, რაც ნიშნავს იმას, რომ იზრდება დავწნაკადი, ჩვენ ვაუმჯობესებთ გამტარუნარიანობას, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ქვეყანაში ჩამოდის კიდევ უფრო მეტი ტურისტი, რაც რა თქმა უნდა დადებითად აისახება ჩვენი ქვეყნის ტურიზმის ინდუსტრიის გაძლიერებას და განსაკუთრებით სასიხარულო რომ ხედავთ ზრდას ევროპული ქვეყნებიდან, როგორც მოგახსენებათ, ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან 50-მდე მიმართულებით, ევროპული მიმართულებით ხორციელდება პირდაპირი რეისები. Შინაგან საქმეთა სამინისტრო მერვე კლასელი გოგონას მიერ ბავშვის გაჩენის ფაქტზე გამოძიება დაიწყო. არსებული ინფორმაციით არასრულწლოვანმა გოგონამ ბულნის შიმშობი არა. მომხდართან დაკავშირებით გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 140 მუხლის მიმდინარეობს, რაც გულისხმობს სექსუალურ ურთიერთობას 16 წლის ასაკს მიუღწევთან. Სერამ შეყვარებული იყვნენ თავიდან და მერე დანიშნება არ იყო და მოიტაცეს. ეხლა 15 ხდება. მოიტაცეს, მაგრამ ის გოგო თანახმა იყო. Ucrainii s-adopțiu da justiții sa-ministru obi mam xari da ucire scoqana și ertske sienta kurțene bis legalize bis ce saqeb kanon proiect sami ce saqeb umaglesi radez deputatii da kanon proiecti sa aptori ina sov sunițers. Deputatii zgan scade bis saqeb tkse sa-ministru obi mam pozitia și ei cuales da axla justiții sa-ministru kanon proiecti zmiore musmanistu is culi lebe psam zadebs. Misi uet kmit kanon proiecti mizne di saqeb da ehmaros lgbt culi lebe sertmanti cuplebe bis ade muvale obe bis. Kona bis akutre bis mem kudre obi socialuri dat cuda პარტნიორის გარდაცვალების ან გაუჩინარების შემთხვევაში უფლებების განსაზღვრაში. დეპუტატმა კანონ პროექტი რადას 7 მარტს წარუდგინა. თავდაცვის ძალების აღმოსავლეთის სარდლობის მეოთხე ქვეითი ბრიგადა 19 წლისა. პირად შემადგენლობას ბრიგადის დაარსების დღე თავდაცვის ძალების აღმოსავლეთის სარდალმა მიულოცა. სტუმრებმა და ბრიგადის ხელმძღვანელმა პირებმა ტერიტორიაზე არსებული გმირთა მემორიალი გვირგვინით შეამკეს. სამსახურებრივი მოვალეობის შესრულებისას გამოვლენილი მაღალი პროფესიონალიზმისთვის სამხედრო მოსამსახურეები საშტატო იარაღით დაჯილდოვდნენ. სამხედროებს უწყებრივი მედლების გადაეცათ. გაიმართა სპორტული შეჯიბრი სამხედროების ოჯახის წევრებისა და ვაზიანი საჯარო სკოლების მოსწავლეებისთვის ღია კარის დღეს მოესწრო. დღეს მეოთხე ქვეით ბრიგადაში გაიმართა მეოთხე ქვეით ბრიგადის იუბილის დღისადმი მიზგული საზეიმო ღონისძიების ცერემონია, სადაც მოწვეული იყვნენ ჯარისკაცის ოჯახის წევრები, ასევე მოწვეული იყვნენ რეგიონში არსებული სკოლის ბავშვები. ულოცავ მეოთხე ქვეით ბრიგადის პირად შემადგენლობას, ბრიგადის იუბილეს. ორი წელია ვსახურები ჩემს სამშობლოს, ძალიან მნიშვნელოვანია ეს ჩემთვის და ბედნიერი ვიქნები თუ ყველა მოქალაქე, ვისაც შესაძლებელი იქნება და ასევე სურვილი იქ ჩაირიცხებიან ჩვენს რიგებში. სოფლის განვითარების აგენტოსა და USAID-ის მხარდაჭერი თელავის მუნიციპალიტეტში ახალი საწარმო ამოქმედა. შპს GVN-ი თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილ საწარმოა, სადაც ერთდროულად 300 ტონა კაკლის შენახვა გადამუშავება შესაძლებელი. ის სოფლის განვითარების აგენტოს ბენეფიციარია. საწარმოში 2 მილიონი ლარის ინვესტიცია განხორციელდა, მათ შორისაა USAID-ის გრანტი 75.000 დოლარი, სახელმწიფო თანადაფინანსება 500.000 ლარი. საწარმოში 10 ადგილობრივია დასაქმებული. სოფლის განვითარების სააგენტოს დაფინანსებით 3000 ჰექტარზე მეტ ფართობზე არის გაშენებული კაკლის ბაღები. ახლა ძალიან მაღალი არის მოთხოვნა შემნახველ და გადამამუშავებელ ინფრასტრუქტურაზე. კაკლის მიმართულებით კომპანია GVN-მა მიიღო სახელმწიფო დაფინანსება 500.000 ლარის ოდენობით და გააკეთა საწარმო. ჩვენ გავხსენით საწარმო, რომელიც დაეხმარება ქართულ კაკალს ექსპორტზე გავიდეს ევროკავშირის მაღალი ღირებულების ბაზრებზე. ეს არის ამერიკისა და საქართველოს მთავრობებსა და კერძო სექტორ შორის პარტნიორობის კარგი მაგალითი. ეს არის მაგალითი თუ როგორ ეხმარება ამერიკის მთავრობა სოფლის მეურნეობის სექტორის გაძლიერებას. ევროკავშირის შვედეთისა და ავსტრიის ერთობლივ პროექტ გრეტას შედეგების შემაჯამებელი ღონისძიება იმართება სვანეთში. სამ სხვადასხვა ლოკაციაზე მისულ სტუმრებს შესაძლებლობა აქვთ ბოლო 4 წლის განმავლობაში სოფლის მეურნეობისა და სამთო ტურიზმის სექტორებში აქტივობებისა თუ მცირე თუ საშუალო ბიზნესის მხარდაჭერის მექანიზმების და შედეგების შესახებ მოისმინონ ინფორმაცია.
Როცა პროექტს ვიცხებდით, გვინდოდა რომ კონკრეტული გზები დახმარება გაგვეწია ადგილობრივი ბიზნესისთვის და თემებისთვის. შეგვემცირებინა სიღარიბე და გაგვეზარდა მათი შემოსავლები. დავეხმარეთ საქართველოს ადგილობრივი კანონმდებლობის დახვეწაშიც. მხარი დავუჭირეთ ადგილობრივ ბიზნესებს მოეძიებიათ დაფინანსება, ასევე დავეხმარეთ მარკეტინგული აქტივობების განხორციელებაში და თავიანთი პროდუქციის პოპულარიზაციაში. ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო რომ ერთად გვემუშავა საქართველოს მაღალმთიან რეგიონებში. არსებულ მოტივაციას ჩვენი მხარდაჭერა დავახმარეთ და ადგილობრივებს თავიანთი საქმიანობის განვითარებაში დავეხმარეთ. ეს პროექტი სვანეთში, რაჭა ლეჩხუმსა და ზემო იმერეთში განვახორციელეთ. დამნერგეთ ახალი კონცეფციები, რომელიც ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესებს ეხმიანებოდა. შევქმენით პირობები ახალგაზრდებისთვის, რომ მათ არ მიეტოვებინათ საკუთარი რეგიონები და განევითარებინათ ბიზნესი ისეთი მიმართულებებით, როგორებიცაა მდგრადი, სამთო ტურიზმი და ორგანული სოფლის მეურნეობა. 23 და 24 ოქტომბერს თბილისში ჩატარდება iGaming კონფერენცია, რომელსაც სხვადასხვა ქვეყნიდან 1000-ზე მეტი დელეგატი დაესწრება. წარდგება 40 სპიკერი, რომელთა შორისაც იქნებიან უმსხვილესი კომპანიების ტოპ მენეჯერები და სპორტსმენები. საზოგადოებას ექნება საშუალება მიიღოს ახალი ინფორმაცია ისეთ თემებზე, როგორებიცაა ინოვაცია, აუთსორსინგი, ბიზნესის გაფართოება, სპორტი, განვითარებადი ბაზრის შესაძლებლობები.